How are you? Great to see you. How are you? Come back. We'll be back. Good place. It's nice to see you. Good to see you. Sir. How are you? Nice to see you. How are you? Thanks for having us. We're very pleased to Jennifer Barber to join us today for this. Thank you, sir. Also happy year. Another two sorties, H-64s, are approaching our position. ბატონებო, გთხოვთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლის დროსა და სამსახურეობრივი მოვალების შესრულების დროს დაღუპულთა ხსოვნას. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ინიცირებული და მხარდაჭერილი მრავალეროვნული სამხედრო სწავლება. ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონო თავმჯდომარის მეთაურო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო, რიგითებო, ქალბატონო ელჩო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, ყველას მოგესალმებით. პოლიციელო სტუმრებო, გილოცავთ მორიგი მრავალეროვნული სწავლების ღირსეული პარტნიორი 22 წარმატებულ დასრულებას. ჩვენ ნამდვილად გვიამაყება, რომ ამ სწავლებას საქართველოში უკვე მეექვსედ მასპინძლობთ. ეს არის კიდევ ერთი თანმიმდევრული ნაბიჯი ჩვენი საჩო თანამშრომლობის გაღრმავების, ჩვენი სამაყო ჯარის პროფესიონალიზმის და ნატოსთან თავისუფლების მიმართულებით. წლიდან წლამდე ჩვენი სამხედროები ნატოს წევრი და პარტნიორ ქვეყნების კოლეგებთან ერთად ავითარებენ თავიანთ შესაძლებლობებს და ქმნიან ძლიერ კავშირებს. სწავლების სახელი ღირსეული პარტნიორი კარგად გამოხატავს იმ ძირითად პრინციპს, რაც უდევს საფუძვლად ჩვენს მრავალწლიან ურთიერთგაძლიერებაზე ორიენტირებულ თანამშრომლობას. ჩვენი ქედანაყოფები უნიკალურ საბრძოლო უნარების დაუფლებასთან ერთად საკუთარ გამოცდილებას უზიარებენ ჩვენს სტრატეგიულ და საერთაშორისო პარტნიორებს. მე მინდა მადლობა გადაურჩადო სწავლებას ჩართულ ყველა ქვეყანას, მათ შორის სამ სწავლებაში პირველად მონაწილე იაპონიის და შვედეთის წარმომადგენლებს, ყველა სამხედრო მოსამსახურეს, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ამ სწავლებაში. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენს საამაყო სამხედროებს, რომელმაც გამოაჩინეს კიდევ ერთხელ თავმეტი მაღალი პროფესიონალიზმი და პასუხისმგებლობა. ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, სწავლების ორგანიზებასა და აღსრულებას შეტანილი წვლილისთვის. ჩვენი თანამშრომლობა და ჩვენი პარტნიორობა არის მტკიცე და მზარდი დინამიკის, რომელიც მიმართული არის ჩვენი ქვეყნის თავდაცვისთვის და მდგრადობის განმტკიცებისკენ. და ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ჩვენს სამხედროებს ყველას და კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ღირსეული პარტნიორი 2022-ის დასრულება. მეტი იყოს თქვენი პარველი.
was Almabit. Very honored to be here today and to see service members from 19 different nations. Salvebit, Kalbatono Presidento, Batono Premier Ministro, Patricio Taurobis Sevrebo. Today we mark the closing of the sixth iteration of Noble Partner. მსახურები საქართველოს. Thank you.